გავაგრძელოთ, რაც შეეხება, მოდი გადავიდეთ ინტერნეტ ამბებზე. Guardian-ის ცნობით ცნობილი ტელეგადაცემა Top Gear-ის ყოფილი წამყვანი ჯერემი კლარკსონი კიდევ ერთ შარში გაეხო, მოკლედ უსიამოვნებები არ ცდება ამ ადამიანს. Argentinis prokuraturam sheguzlia vachvenot Guardian-ის ეს ვებგვერდი. Argentinis prokuraturam დაიწყო გამოძიება მის მიერ ერთ-ერთ გადაცემაში ყალბის ავტომობილის სანუმრე ნიშნების გამოყენების გამო. საქმე იმაშია, რომ გასულ წელს, როცა Top Gear-ის გადამღები ჯგუფი არგენტინაში იმყოფებოდა და ცდიდა Porsche-ს ერთ-ერთ მოდელს, სანუმრე ნიშნად გამოიყენა ესეთი ნომერი H982FKL ესეთი და ამან გააღიზიანა არგენტინის ხელისუფლება, რადგან მათი აზრით ამას შეურაცხყოფა მიაყენა 1982 წელს მომხდარი მოვლენების გამო, გახსოვს, როცა ბრიტანეთსა და არგენტინას შორის მოხდა კონფლიქტი ფოკლენდის კუნძულების გამო. მაშინ გაღიზიანდა არგენტინელი მოსახლეობაც, რომლებმაც გადამღებ ჯგუფსა და ჯერემი კლარკსონს ქვებიც კი დაუშინეს და იძულებული იყვნენ გადაღებები ჩილეში გაეგრძელებინათ. არგენტინის ელჩმა ბრიტანეთში კი ტელეკომპანია BBC-სგან ბოდიშის მოხდა მოითხოვა, თუმცა მაშინ ვარ მიიღო. ახლა კი საქმეს პროკურატურა აწარმოებს და თუ საქმე სასამართლომდე მივა, ჯერემი კლარკსონს სამწლიანი პატიმრობა ემუქრება. იმ შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა არგენტინაში ჩავა და ბრალდება, როგორც გითხარით, ყალბის საავტომობილო სანუმრე ნიშნების გამოყენება. თქვენ უყურებთ ახლა მაშინ კადრებს, როგორ აპროტესტებდნენ არგენტინელები ამ ამბავს. გადავინაცვლოთ ინგლისში. ლონდონში ახალი ვარდისფერი გლობუსის ფორმის ურნები გაჩნდა. ეს ურნები სპეციალურად საღეჭე რეზინის გადამუშავებისთვის არის შექმნილი. კომპანია გამდროს მოუწოდებს მოქალაქეებს არ გადაყარონ საღეჭე რეზინები მიწაზე და გამოიყენონ ეს სპეციალური ურნები, რომლებიც შემდეგ კომპანიას ეგზავნება და რეზინისაგან მზადდება, ეს საღეჭე რეზინისაგან მზადდება სხვადასხვანაირი პლასტმასის ნივთები. ანა ბულუსი, რომელიც გახლავთ პროდუქტის დიზაინერი, ამბობს, რომ არსებობს საიდუმლო სისტემა, რომელსაც იყენებენ ამ ურნების შემთხვევაში, რომელიც განაცალკევებს რეზინს და სხვა ნარჩენებს, რომელსაც ასევე მოქალაქეები აგდებენ ამ ურნებში და ცალკე მხოლოდ საღეჭე რეზინი შემდეგ ეგზავნება კომპანიას იმისთვის, რომ შემდეგ მოხდეს მისი გადამამუშავება. საკმაოდ ისეთი ინოვაციური პროექტი არის. თუ ჩამოუყვებით ამ გვერდს ბოლოს, ვნახავთ, რომ ეს არის ერთადერთი პროექტი, რომელიც გამოიყენება დღეს ურნების, ესე იგი საღეჭე რეზინის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, მისი დანაგვიანების წინააღმდეგ. ჩვენ ვხედავთ ლურჯ დაფას, რომელსაც არის ერთგვარი რაღაცა ნიმუში, ეს არის ინტერაქციული დაფა, რომელიც გამოიყენებოდა, უკვე სხვა ინიციატივა იყო ეს, როდესაც მოქალაქეებს მოუწოდებდნენ, რომ ან რაღაც წინასწარ განსაზღვრულ რელიეფზე მიეკრათ საღეჭე რეზინები და რაღაც ნახატი გამოდიოდა საბოლოოდ ამითი, ან ხმა მიეცათ რაღაცა კითხვის ეს მაგალითად იყვნენ თუ არა თანახმა რაღაც კონკრეტულ შეკითხვაზე და ამითი თუ ვთქვათ ადამიანი თანახმა იყო საღეჭე რეზინას, ეს მხარეს აკრავდა, თუ არ იყო თანახმა ნოს მხარეს და ნოა, ესე ყველანაირად მოუწოდებენ, რომ არ დაანაგვიანონ მოქალაქეებმა ქუჩები. Ну ახლა ჩვენ თანაც არის, ხო, ქუჩაში გვინახავს, ხო, გაგვივლია და რაღაც გაუგებრობაში. კი, ანთებულ სიგარეტებსაც ისმია დამწოებს ფანჯრიდან, არაერთხელ მომხვდრია აი კოჩოლზე. მოუწოდოთ მაყურებელს. ისე დაწესებულებში არ მომხდარო, მაგიდასთან რომ დამჯდარ ხარ და რომ ამდგარ ხარ და ქვემოდან რო ახოვე მიკროფონი. კი, თეატრის კამზე ყველაფერი. ეგეც არის. ასე რომ შეგვიძლია მასაც ვიფიქროთ. და არც დაფა და არც ურნები. ვიფიქროთ ამ თემაზეც. კარგი, შემდეგი ამბავი რომის პაპს უკავშირდება. რომის პაპმა ფრანცისკემ გამოაქვეყნა მუსიკალური კომპოზიცია სახელწოდებით „რატომ მიტანჯებიან ბავშვები“. ესე ქვია, სიმღერა შევა პაპის მუსიკალურ ალბომში „Wake Up“, რომელიც 27 ნოემბერს გამოიცემა და ეს იქნება პირველი შემთხვევა ისტორიაში, როცა რომის კათოლიკური ეკლესიის წინამძღოლმა როკ ალბომი გამოუშვა. დისკზე შესულ მასალაში ფრანცისკე ცდილობს ფენილის ყურადღება მიაპყროს სოფლიოში მიმდინარე მოვლენებს, ხას უსვამს, რა თქმა უნდა, გაჭირვებულთა დახმარების, ქველმოქმედებისა და მშვიდობიანი თანაცხოვრების აუცილებლობას. მოკლედ, ეს არის სხვადასხვა დროს და ადგილას წარმოთქმული მისი ქადაგებების გამოსვლების ჩანაწერები, რომლებზეც პოპ-როკული მოტივები და ასე ვთქვათ ქრისტიანული საგალობლებია მორგებული. ალბომის გაყიდვებიდან მიღებული შემოსავალი გადაირიცხება სამხედრო კონფლიქტების შედეგად იძულებით გადაადგილებულ პირთა და ტოლკთა დახმარების ფონდებში და შეგვიძლია ცოტა თი მოვისმინოთ. გვაქვს ამის საშუალება. Wake up. რეკი სახელწოდებით. This Lord speaks of a responsibility which the Lord gives you.
It is the duty to be vigilant, not to allow the pressures, the temptation, and the sins of the ourselves or others to dull our sensibility to the beauty of holiness, to the joy of the gospel. Today, responsorial psalm invites us constantly yes. to be glad and see. Shabbat kuiras sakmaud beures et zainteresos siakhle dagroda. Ah, kedam gugevdan. Beures zainteresos siakhle dagroda shabbat kuiras manzilze da ert-ertsi es shabbatis ambavi aris, magram autsebot mindoda gameziarebina maqurebristvis, rogorc aghmochta albat beuristvis es ambavi tsnobili aris, tumtsa akhali ნიშნავდა შეეძინა ამბავს რომ მოცარტის და ყოველთვის კარგად ცნობილი მოცარტის და იყო ისეთივე ნიჭიერი მუსიკოსი როგორც თვითონ მოცარტი ნუ ამის შეფასება ხა დღევანდელი განმოსახედიდან ალბათ რთულია თუმცა არსებობს ფაქტები მაგალითად 1760-იან წლებში მარია ანას დახასიათება მამამისის მხრიდან ის წერს რომ 12 წლის ასაკში ჩემი შვილი ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი შემსრულებელი არის ევროპაში. მოცარტის დის მეტსახელი იყო ნანერლი და 18 წლის ასაკამდე იგი ევროპის მასშტაბით მოგზაურობდა და ასრულებდა კონცერტებს ძალიან და მამასთან ერთად იყო პიანისტი, იყო პიანისტი, კი მამასთან ერთად თვითონ 8 წლის ასაკში დაიწყო პიანინოზე დაკვრა, ფორტეპიანოზე დაკვრა და დღეს გააცოცხლა ეს მისი ისტორია ეს თმა ადამიანმა სილვია მილომ რომელმაც დადგმა სხვა მოცარტი ეწოდება ამ დადგმას სადაც სწორედ მოყოლილი არის მარია ანას ისტორია. მოგეხსენებათ ამადეუსის სახელის გათქმისთვის ოჯახმა ფაქტიურად ყველაფერი გაწირა, ამიტომაც მისი ქალიშვილის განწირვა აბსოლუტურად ლოგიკური იყო იმ დროს, რადგანაც ქალებს არ ჰქონდათ იმის შესაძლებლობა, რომ ფული ეკეთებინათ, ასე ვთქვათ, შემოსავალი აიღოთ საკუთარი მუსიკით, საკუთარი შესრულებით და მხოლოდ საკუთარი, ასე ვთქვათ, კეთილი ნების ხარჯზე უნდა დაეკრათ, ამიტომაც ოჯახმა გადაწყვიტა, რა ვთქვათ, ეკონომიკური მიზეზების და გამო ამადეუსზე და გაუმწარა ორი წლიდან ცხოვრება მამამისმა. კი, თუმცა შეიძლებოდა ყოველდღე ესეთი ცნობები. 4 წლის ასაკში სულ ოპერები აწერინა საწყალს. შემდეგ კი მივიღეთ გენიალური რა თქმა უნდა, მაგრამ ეგეც გათვალისწინებელია. კარგი.